ჯერალ ბაღაშვილს, რომელმაც თქვენ კარგად იცით მისი დამსახურება დღეს რომ თემაზე პოპულარულია. ეხლა რა ხდება? საბუღალტრო ტექნიკუმის კლუბში უნდა ჩატარებულიყო ლექცია სამედიცინო თემაზე, კერძოდ რევმატიზმის პროფილაქტიკაზე. მოხდა ისე, რომ ლექტორი შეუძლოდ გახდა და შემცვლელიც არავინ არ იყო, მაგრამ ამ ტექნიკუმის დირექტორი არ დაბნეულა და ამ ლექციის საკითხვა დაავალა სთხოვა თავის ბიძაშვილს, რომელიც გახლდათ ნარკომანი. სიჩქარეში კი აი რა მოხდა. დირექტორს ტექსტი შეშლია და ამ ნარკომანი ბიძაშვილისათვის გაუტანებია ლექცია რევმატიზმის პროფილაქტიკა მხოლოდ ახლა დაბადებულ ბავშვთა ასაკში. და შემდეგ რაც მოხდა, ეხლავე იხილავთ. გამარჯობა. ლექსია რა. რევმატიზმის პროფილაქტიკა ბავშვებში ვერ გავიგე. უგაზრდა ეს ბუღალტრების კლუბი. აა მადლობთ, მეცხედა. რა პონტია? პრინციპში რევმატიზმია. გინდა ბავშვებს ქონია, გინდა ბუღალტრებს. ერთი ვარიანტია, გზადაგზა ამოუყრი ბავშვებს და ჩაუყრი ბუღალტრებს. კაროჩე, რევმატიზმის პროფილაქტიკა ბუღალტრებს უნდა დაესწროთ ჯერ კიდევ დედის მუცელში. მაგარია. დიდი მნიშვნელობა აქვს ბუღალტრის კვების ორგანიზაციას, რადგან იგი მიუშველია ნორმალურად საჭმლის გადამუშავებას. ბუღალტერი იბადება ნაკლებად განვითარებული ცენტრალური ნერვული სისტემა. ამ ჩემსავით ყოფილა. ამიტომ კაკაჟების მიზნით იგი უნდა მივაშვიოთ ოთახის ტემპერატურას და დავტოვოთ 1-2-3 წუთი ტიტლიკანა. გლიჟავდები. ბუღალტერი განიცდის ჟანგბადის დიდ უკმარისობას. ჟანგბადის უკმარისობის გამო ბუღალტერი ლურჯდება, ეყინება ყურები და ზურგება. რამდენი ზურგი აქვს? ველე შაფი. ბუღალტერი დროგამოშვებით ძალიან ცუდად იღებს ძუძუს.
ბუღალტერის თავი ვინც უფრო ზნელი დასა ნუ იაზნე ამის შემდეგ იგი იწყებს თვითების ლოყვას აუ გაეფია და მაგიდის ხვეშ ცოცვას ჩათვალე დროთგვენმა პატარამ ბუღალტერმა ფეხი აინდი ვა მორჟატო მუხამჟირო შეველ სპასიბა რა რო გამისტარე და მაგიდის